როგორ შეაფასებს დღეს თქვენ სიტუაციას, ურთიერთობას, რაც გინდათ ის დაარქვით. აი მისი აზრით, როგორია ეს, რამდენად მნიშვნელოვანია, რას ფიქრობს ამაზე? მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ წარსული აკავშირებს თქვენთან. და მუდმივ ინტერესშია, რა თქმა უნდა, თუმცა მე ვერ ვამბობ იმას, რომ რაიმე მიმართულებას აძლევს ამ წარსულს და მნიშვნელობას. რას ნიშნავს ეს ურთიერთობა მისთვის? ნუ, რას ნიშნავს? გრძნობა აქვს, რა თქმა უნდა, თქვენს მიმართ. თუმცა აქ გაფუჭებულია ყველაფერი ძალიან წუხს და იმედოვნებს, რომ ყველაფერს დაალაგებს. მნიშვნელოვანი ხართ მაინც, მაგრამ სადღაც აფუჭებს ურთიერთობას თავისი პასიურობით, თავისი რაღაცა გაჩერებული მდგომარეობით, რომელიც გადაიდო და გადაიდო, აი რაღაცა გასაკეთებელი, რაც ძალიან დიდი ხანია აქვს, არ აკეთებს. არ და მნიშვნელოვანი ხართ, გრძნობაც აქვს, მაგრამ აი ნუ პასიური ადამიანი, არ აკეთებს. მერე მოგცემს რაღაცა იმედს და მერე უკვე გადადის იმაში, რომ იმედი გაჩნდება თუ არა, მერე უკვე всё, არაფერს არ ვაკეთებ და გადადის ემოციურ კრიზისში და ნუ ერთი სიტყვით. რაც არ უნდა მნიშვნელოვანი იყოთ და არის ეს მართლა მის ფიქრებში, მოქმედებით ამას არ ამტკიცებს ეს ადამიანი და არის ზომიერებაში და ასე აპირებს ამის გაგრძელებას ჯერჯერობით.